კაცო, ერთი რამ გამკვირვებია ხალხო. ჩვენ დაკარგულ ტერიტორიებს სულ ეს რუსეთი როგორ პოულობს, ჰა? თან ახლა მარტო ჩვენსას კი არა, თითქმის ყველას დაკარგულს. ახლა კიდევ აფხაზეთი უპოვიათ და იძახიან, ვინც იპოვა იმისიაო. აი. მოსკოვს აფხაზეთთან საზღვრის გაუქმება სურს. ამის შესახებ პრეზიდენტ პუტინის თანაშემწემ ვლადისლავ სურკოვმა სოხუმში ვიზიტისას განაცხადა. რა თქმა უნდა, ეს საზღვარი არ უნდა მოიშალოს, ჩვენ შორის არ უნდა არსებობდეს საზღვრები. ამას ახალი ხელშეკრულებაც ითვალისწინებს, აღნიშნა სურკოვმა. ვა, კაცო, აი ვერაფრით ვერ ხვდები რატომ უნდა შედიოდეს რუსეთის ინტერესებში აფხაზეთთან საზღვრების მოშლა და ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია, ჰა? ბიჭო, სერგო, მიდი ერთი ბრძენ კაცს გადაურეკე რა ერთი რა. ეგ ყველაფრის ანალიზს აკეთებს და იქნება ეგეც იცის რა ხდება მან. რაო? ეგეც ვერ ხვდება? ხო, მაშინ სასწრაფოდ ისა გავუშვათ აბაშიძე კარასინთან შეხვედრაზე. გაიგოს რა ხდება. თორემ აფხაზეთის არ იყოს კაცო, ეხლა რუსების სინაგლესაც უკვე აღარ აქვს საზღვარი და არც არასოდეს ქონია პრინციპში. არა, ღირსები არიან რა, აი ღირსები არიან რომ ჩვენც ავდგეთ და დავიპყროთ მთელი რუსეთი, ყაბარდოდან დაწყებული ნოვოსიბირსკით დამთავრებული. არა, ეხლა თავიდან მართლა ვიფიქრე, დავიპყროთ მეთქი, მაგრამ პრინციპში აი ეხლა ვფიქრობ რა. ერთი მაგა დედაც რა..